პირველი არხი აცხადებს სიმღერის კონკურს ევროვიზიისთვის. 2019 წელს ჩვენს ქვეყანას ევროპაში გრანდიოზული პროექტის საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული წარადგენს. დაწერე სიმღერა გამარჯვებულისთვის. ნაწარმოების ხანგრძლივობა არ უნდა აღემატებოდეს 3 წუთს და ის არ უნდა იყოს გაჟღერებული. კონკურსში მონაწილეობის მსურველებმა 1 თებერვლამდე გამოაგზავნეთ სიმღერის აუდიო ვერსია, ავტობიოგრაფია და ფოტო ელექტრონულ მისამართზე. eurovision@gpb.gr ან მოიტანეთ მისამართზე. კოსტავას 68 პირველი არხი. დაწვრილებით ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს ertv.gr.